დაიბადა იმ ოჯახში, რომელსაც რეპრესიები ყველაზე მეტად შეეხო. ლანა ღოღობერიძის მშობლები და ნათესავები დააპატიმრეს და გადაასახლეს. ბავშვობა ბარნოვის ქუჩაზე 26 ნომერში გაატარა. დღესაც კარგად ახსოვს სახლში ჩატარებული ხშირი ჩხრეკები. ისიც თუ როგორ მოდიოდნენ უცნობი ადამიანები, ფურცელ შლიდნენ მის რუეულებს და იატაკზე ყრიდნენ. ახსოვს ისიც როგორ გადამალა მამის მიერ როსტოვიდან გამოგზავნილი პედლებიანი მანქანა. ამავე უცნობებსთან რომ არ წაეღოთ. მალე ამ ყველაფერს შეეჩვია კიდეც. საყოველთაო შიშის და უბრალოდ მეტიც ტერორის ატმოსფერო. მთელი ჩემი ბავშვობა ის რომ დიდები გადიოდნენ სახლიდან და აღარ ბრუნდებოდნენ. ტიროდნენ დიდები, ჩვენ ხშირად არც გვესმოდა რა ხდებოდა, მაგრამ თანდათან ამასაც შევეჩვიეთ და ჩემ ბავშვობაში ჩემ ყველაზე გავრცელებული ჩვეული სიტყვა ჩემთვის იყო დაჭერა, გადასახლება, დაიჭირეს, მოხსნეს, გადაასახლეს. აი ეს იყო ისეთივე სიტყვები, როგორც ახლა ბავშვების არის თამაში, გართობა. ლანა ღოღობერიძე, ჩემი კოლეგა და მეგობარი, ჩემზე უფროსი არის და იმას კარგად ახსოვს რა დამოკიდებულება იყო, ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო. ლანას დედას, მამაც იყვნენ რეპრესირებულები. 7 წლის იყო, როდესაც მამა დააპატიმრეს და დახვრიტეს. როცა მამის შემდეგ დედაც დააპატიმრეს, ყველაფერს მიხვდა, თუმცა არაფერი უთქვამს. დიდხანს დუმდა, ამიტომაც ყველა ფიქრობდა, რომ პატარა ლანა ღოღობერიძეს დედამისი როსტოვში ეგონა და მის დაბრუნებას ელოდა. სიმართლე, რომელიც თავადაც ძალიან კარგად იცოდა, საბოლოოდ მასწავლებელმა უთხრა. ამბობს, რომ სწორედ ამ დროს გააცნობიერა ბოლომდე, რომ უპატრონო ბავშვი იყო. ხანგრძლივი გადასახლების შემდეგ დედა მართლაც დაბრუნდა. ამ დაბრუნებას ლანა ღოღობერიძე თელ ეპოქას უწოდებს. იხსენებს იმასაც, როგორ გაუჭირდა მისთვის დედის დაძახება. სუბიექტურად ისეთი წყურვილი ჰქონდა ცხოვრების და შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურად მართლა გვიხაროდა ცხოვრება და ცოტა უცნაურიც არის ეს, მაგრამ ფაქტია. და ფაქტია იმდენად, რომ რაც კი სურათი მაქვს ბავშვობის, ყველგან ვიცინი და ამ დროს უბედურების მეტი გარშემო და პირადად ჩემ თავს არაფერი არ ხდებოდა. და აი ეს არის ჩემთვის ყველაზე უფრო ასეთი ასე ვთქვათ ნიშანი ბავშვობის. მიუხედავად ყველაფრისა, რაც მას ცხოვრებაში შეხვდა, რამდენი ბავშვობიდან დაწყებული, რამდენი უბედურება, რამდენი სიდუხჭირეც, უდედმამობაც, შემდეგ ძვირფასი ადამიანების დაკარგვა, ლანას შეუძლია ეს, რომ აქციოს ეს შემოქმედებად. ჩვენი მასულნულებელი იყო პოეზია. ლექსებით ველაპარაკებოდით, ერთმანეთს ყველა წერდით ლექსებს, ერთმანეთს ლექსებს უგზავნიდით დაბადების დღეებზე, ლექსებს ჩუქნიდით, ალბათ კიდევ იმიტომ საჩუქარ, სხვა საჩუქარი ჩვენ არ გქონდა იმ დროს. და ერთ სიტყვით ძალიან ინტენსიურად ცხოვრობდით. და მე მგონია, რომ აი ამან გაგვაძლებინა და სწორედ ამით გავუმკლავდით ცხოვრებას და ცხოვრების დარწმუნებას.
აქვს არაჩვეულებრივი მეხსიერება პოეზიაში. აი რო გააღვიძოთ ღამე და შეეკითხოთ არ ვიცი ქართული პოეზიიდან თუ რუსული, ინგლისური, ფრანგული ზებირად გეტყვით საოცარია პირდაპირ სხვა სფეროებში შეიძლება აი ასეთი მახვილი მეხსიერება არ ხონდა აი რაც შეეხება პოეზიას სულ იცის ზებირად მინდა რუსულად თქვა, იმიტომ რომ ვერ ვიპოვე შესაფერი სიტყვა. ლანა იყო ძალიან იარკა ლიჩნეს ბოლა, იარკა. შესანიშნავი და ლექსებს წერდა, რაღაც ყველგან გამოდიოდა შესანიშნავი სიტყვებით, სპორტული გოგო იყო, ლამაზი იყო, აი ესეთი კაცი უყვარდა და ასეთ კაცს მოსწონდა. ამიტომ რაღაცა ისეთი შესაშური პიროვნება იყო. ჩემთვის აი ახალგაზრდობაში. უпростоრად მოსწავლეობის პერიოდში ალბათ მოსწავლე რომ ვიყავი. მე ცოტა უმცროსი ვარ ლანაზე და პირველი ჩემი შთაბეჭდილება ლანასგან მახსოვს ბაკურიანი. ზამთარში ეს ულამაზესი წყვილი ლანა და ლადო მესხიშვილი როგორ ცურავდნენ, როგორ დადიოდნენ ამ თხილამურებს ამ კოხტაგორიდან, როგორ მოსრიალებდნენ და როგორ ვიბოღმებოდით და როგორ გშურდა მათი. მართლა რაღაცა ულამაზესი წყვილი იყო, იცით და ისე ლამაზად დადიოდა ორივე. ნუ ეხლა ლადო იყო რაღაც ყველა ქალი შეყვარებული იყო ლადოში, მაშინ ჩვენ ცოტა ახალგაზრდები ვიყავით, ჩვენთვის ლადო იყო უფროსი, მაგრამ ნუ აი ყველა და ცოტა გშურდა კიდევაც ლანაში, რომ აი ლანა შეუყვარდა ლადოს და რომ ეს წყვილი ერთად იყო. მშობლები რომ რეპრესირებული ყავდა ამის შესახებ იშვიათად ესაუბრებოდნენ. ამბობს იმასაც, რომ საქართველოში მის მიმართ აგრესიას ნაკლებად ამჟღავნებდნენ. უარყოფითი დამოკიდებულება რუსეთში სასწავლებლად ჩასულს დახვდა. სპექტაკლებს ბავშვობიდან დგამდა, თანატოლებთან ერთად. დღეს კი ამის გახსენებაზე ეცინება კიდეც. მოგვიანებით თეატრალურ ინსტიტუტში სარეჟისორო ფაკულტეტზეც ჩააბარა. მისი ჯგუფის ხელმძღვანელი ტოვსტონოგოვი იყო. თეატრალურში სწავლა მხოლოდ 9 წელიწადს გაგრძელდა, რადგან ტოვსტონოგოვი თბილისიდან წავიდა და ლანა ღოღობერიძემაც ინსტიტუტი მიატოვა. სხვათა შორის უნივერსიტეტში ფილოლოგიის ფაკულტეტზეც კი სწავლობდა. შემდეგ იყო ვგიკი, სადაც ისეთი ანკეტით მოხვედრა, როგორიც ლანა ღოღობერიძეს ჰქონდა, საკმაოდ რთული. ვგიკში ჩაბარება მაინც მოახერხა. ძალიან ბევრს ყავდა დაჭერილი დედა, მამა, ნუ ძალიან ბევრს ეს განსაკუთრებული ამაში არაფერი არ იყო. აი მოსკოვში როცა ჩავედი, იქ ასპირანტურაში უნდა გამეგრძელებინა სწავლა. იქ ესეთი სრული კატეგორიულობით დადგა ეს საკითხი, პირდაპირ მითხრა ძალიან ცნობილმა სამარინმა დასავლეთ ევროპის ლიტერატურის ცნობილმა სპეციალისტმა, ესე გამომიცხადა პირდაპირ ისეთი ანკეტა, хотите учиться в университете в Москве, в аспирантуре в Москве. და მიუხედავად იმისა, რომ მართლა კარგად ჩავაბარე, გამოცდა შემდეგ ითხრათ, მართლა ყველაფერზე უპასუხეთ, ან ძალიან ფართოდ. ამიტომ ამაში ვერაფერში ვერ მომედო, ერთადერთი იყო ანკეტა. ვგიკში ვსწავლობდი, ეს სახელმწიფო კინემატოგრაფიის ინსტიტუტი იყო, მართლა განსაკუთრებული სიტუაცია იყო, იმიტომ რომ კინოცენზურა მძვინვარებდა, ეს დიდი რეჟისორები, რუსები ფილმებს ვერ იღებდნენ და მთელი ენერგია რაც ჰქონდა დაგროვილი, ყველაფერს ინსტიტუტში ანთხოვდნენ, შეიძლება ასე ითქვას და ისე კი მოხდა მართლა უცნაური რამ, რომ აი ესეთ საინტერესო ადამიანები, როგორც არიან, თენგიზ აბულაძე, რეზო ჩხეიძე, წინათაობა, მე ერთდროულად ვსწავლობდით. ელდა შენგელაია, გიორგი შენგელაია, ოთარ იოსელიანი, მერაბ კოკოჩაშვილი, ოთარ აბესაძე, მე კიდევ ვინ მოვიწყდება. ნუ ის სამსახიობოზე სოფიკო ჭეურელი. ერთ სიტყვით, აი მართლა ვინც იცით, საინტერესო და ესეთი სახე ქართულ კინოში, იმდროინდელ ქართულ კინოში, ყველა ერთად ვიყავით მოსკოვში.
ყველას ცხოვრობდა საერთო საცხოვრებელში და მე მქონდა ეს რაღაცა, ასე ვთქვათ, პრივილეგია, რომ ბინას ვქირავდი ოთახს ხარდია. მე აი ასეთ ცხოვრე, თორე ისინი სულ ერთად და ერთად ვიყავით, მაინც უნდა ვთქვა და მართლა ძალიან ცოცხალი და ეს ინტენსიური ცხოვრება იყო. ჩემი გიგში ყოფნისას პირველად ვნახეთ იმპრესიონისტები გამოფენაზე, პირველად და მე მათ ვიცნობდი აი ამ ხელ პატარა რეპროდუქციებით და საერთოდ მაინტერესებდა ყოველთვის სახვით ხელოვნება და ძალიან მიყვარდა და როცა შევედი დარბაზში და პირველად დავინახე, იცით, ვან გოგი, გოგენი, აი ისე მახსოვს, რომ ცუდად გავხდი, იცით, აი ფიზიკურად გავხდი ცუდად, იმიტომ რომ აი ამის ნახვა ესე თან განათებულ დარბაზში, თან აი ის რაც საოცნებო იყო მთელი ცხოვრება, ვერც კი წარმომედგინა, რომ მოდესმე ვნახავდი. აი მახსოვს, რომ უბრალოდ აი შემდგომ თქვა, რომ გული შემიწუხდა და ასე ვიყავით ყველა. ფილმების გადაღება ჯერ კიდევ სწავლის დროს დაიწყო. საკურსო ნამუშევრად გელათი, სადიპლომოდ კი თბილისი გადაიღო. რასაც უკვე ფილმი ერთი ცის ქვეშ მოჰყვა, რომელიც 3 ნოველისგან შედგება. ცენზურა ჩვენ დაგვყვებოდა სულ. ასე რომ ეს პირველი ფილმიც ის არ იყო, რისი გადაღებაც მე მინდოდა, მე დავიწყე მუშაობა არჩილ ცულაკაურის მოთხრობაზე ტალღები ნაპირისკენ მიისწრაფიან და მე ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან საინტერესო სცენარი იყო და ის რომ გადამეღო შეიძლება საერთოდ სხვაგვარად წასულიყო ჩემი ცხოვრება კინოში, ესე ვფიქრობ, მაგრამ არც იმდენი წინააღმდეგობა შეხვდა და უკვე როცა დაწყებული მქონდა ფილმზე მუშაობა, აკრძალეს, მოსკოვიდან ჩამოვიდა კომისია და ფილმი აკრძალეს და ჩემთვის უკვე გამოყოფილი იყო ადგილი, ასე ვთქვათ, წარმოებაში. და ამიტომ მე უცებ სასწრაფოდ შევკრიბე ესე 3 ნოველა, უბრალოდ 2 ნოველა ავერჩიე. ეს თავდის ქალი მაია, რომელზეც სულ ვფიქრობდი, საერთოდ მინდოდა მისი გადაღება და მტრედები და მესამე ნოველა და არჩილ ცულაკაურმა სასწრაფოდ დავწერეთ, რომ და ესე მიიღეს ეს სცენარი და ესე გადავიღე ეს პირველი ფილმი. ეს სხვა დღეს რა რიგმაშინებს და ერთ-ერთ საყვარელ ნამუშევრად თავადის ქალ მაიას თვლის ლიანა ასათიანით მთავარ როლში. ამავე ფილმზე ლანა ღოღობერიძემ ოპერატორ ლევან პაატაშვილთან ერთად იმუშავა, რომელმაც ლიანა ასათიანის განსაკუთრებული პორტრეტები შექმნა. ის რაც ნათამაშები ქონდა ლიანას ქართულ ეკრანზე, ეს იყო აი მართლა ლამაზმანის სახე. და სხვა რამე მე არ დავინახავს ყოველ შემთხვევაში მის იმაში რაც იქამდე ქონდა ლიანას ნათამაშები და მაგრამ იცით რა არის ეს არის ინტუიცია ესეთი რომ აი მე ვიცოდი რომ სხვა რამე შეუძლია ლიანას რომ არ შეიძლება აი ადამიანს რომელსაც ასეთი გამოხედვა აქვს ხანდახან ბნელი იცით და თან მიმზიდველი და თან სადღაც რომ გიწევს აი არ შეიძლება რომ ასეთი გამოხედვის და ასეთი მზერის ადამიანი არ იყოს მოწოდებული იმისთვის რომ მართლა ნამდვილი დრამა თუ ტრაგედია ითამაშოს და აი ამას ვგრძნობდი და ასე პირდაპირ გადავწყვიტე მე ლიანას აყვარნა. სხვათა შორის მე პირველად შემხვდა ამდენი წლების შემდეგ ეს სურათი პირველად შემხვდა მე სურათი, სადაც ყველა მონაწილეს ჰქონდა ბიოგრაფია, მერე განვითარება და კოდა თავისი ცხოვრების. სულყოვანი ჩამოყალიბებული სახეებია აქა. და ნუ რა თქმა უნდა მაიაც და პირველად ვიგრძელი მე რომ მე მხოლოდ მაიათი ვცხოვრობდი, მეტი არაფრით. ეს ბეჭედი დაფირმა, ოდიშის თავაც ვეფხი ჩიჩვას ეკუთვნის. მე ის მიყვარდო. მაგრამ მე სხვას უყვარდი და იმ სხვამ ვერ აიტანა რომ მე ვეფხი მიყვარდა და მოხკლე. აჰა, ესეც სხვას გქონდეს. უიმე ქალბატონო. ის სხვა რომელმაც ჩიჩვა მოხკლა. ნამდვილად სხვა კი არა, ჩემიანი ნათესავი იყო. ის მძულდა.
როგორი წვალება იყო, იცით, ამის გადაღების სხვა პროცესი იყო, მაშინ ეხლა ასე არავინ არ იღებს. აი, აქედან დაჩრდილვა, იქიდან დაჩრდილვა, აქ ეჭირათ ერთი ესეთ პატარა ფიცარი ვინმეს. აქედან მეორე ლიანას სახეზე, ეს ცოტა ჩაბნელებული ყოფილიყო, აქედან თვალი განათებული, იქიდან კიდევ, აი, აქედან შარავანდედი. ეს იყო ვერც წარმოიდგენთ რა ხდებოდა ლიანას გარშემო, როცა მის პორტრეტებს ვიღებდით. მე და ლანა გვერდზე ვცხოვრობდით. და ლანასთან ჩამოდიოდა მეგობრები და ასე შემდეგ და ნუ იქ იყო ერთი სიცილი ხარხარი რა. შდებოდი მე აი მე პირველად ვიგრძენი რომ თურმე ეჭვიანობა შეიძლება ნუ რეჟისორზე თუ მეგობარზე არ მესმოდა როგორ შეელო ლანას ან სიცილი ან ხარხარი ან სადღაც გადატანა თავისი აზრის როდესაც ხვალ ასეთი გადაღებები გვაქცი. ღამის სცენები გქონდა და ღამეს სანაპიროზე, ნუ ვერაფრით ვერ გავანათებდით, ეს უბრალოდ შეუძლებელი იყო. და ამიტომ მოვზიდეთ, ნუ მე არ ვიცი, რამდენი ქვიშა, რამდენი სატვირთო მანქანით დიდ პავილიონში აქ თბილისში. და მთელი პავილიონი იყო ესე გადაქცეული სანაპიროთ, იმიტომ რომ ზღვა ხომ მაინც არ გამოჩნდებოდა, როგორც გასმის, ზღვის როლს თამაშობდა ხმა, ასე ვთქვათ, რომ სულ ისმოდა ზღვის ხმაური და აი ეს პავილიონი იყო გადაქცეული ზღვის სანაპიროთ და მთელი ზღამის სცენა, ყველა მთავარი სცენა გადავიღეთ აქ პავილიონში. ლევანი, მე და კოკა იგნატოვი, რომელიც ამ დროს ფილმის მხატვარი იყო. დილას გავიდოდით ძალიან ადრე სანაპიროზე დღისით, როცა სანაპიროზე ვიღებდით და ვეძებდით სილაზე რაღაც გარკვეულ ნახაზებს, ესე იგი ზღვა, იქ ძალიან ანაკლიაში ვიღებდით, რა მშვენიერი დრო იყო. და ზღვა ყოველ დღე ტოვებს რაღაც სხვა კვალს სილას და სულ იცვლება ნახაზები. აი ესე დავდიოდით საათობით. ამის წარმოდგენაც კი თუნდაც დასავლური კინოსთვის უბრალოდ შეუძლებელი. და ვეძებდით აი ისეთ ნახატს, რომელიც მოგვეწონებოდა, რომ მე იქ გადაგვეღო. და აი ასე ველოდით, რომ ვიპოვიდით, მე მოყავდა მთელი ჯგუფი და მე ვიწყებდით გადაღებას. ამას ხუშტურელი ქვია. ისეთ ენაზე, იცით, და კიდევ იმას ღრუბლების განსაკუთრებულ რაღაცა იმას ფორმას. ამის შემდეგ იყო ფილმი მე ვხედავ მზეს, რომლის გადაღებამდეც ლანა ღოღობერიძეს კიდევ ერთხელ შეხვდა წინააღმდეგობები. მე ვხედავ მზემდე თამაშ ჭილაძის მოთხრობის მიხედვით ფილმ შუადღის გადაღება ჰქონდა გადაწყვეტილი. სცენარიც დაწერილი იყო და მსახიობებიც შერჩეული. მთავარი როლი თენგიზ არჩვაძეს უნდა ეთამაშა, მაგრამ სცენარი მოსკოვმა დაიწუნა. საბოლოოდ ლანა ღოღობერიძემ მე ვხედავ მზეს გადაიღო. დღეს იმასაც ამბობს, რომ ავტორებთან, რომელთა ნაწარმოების მიხედვითაც ფილმებს იღებდა, პრობლემები არასოდეს ჰქონია. კინოვერსიებით ისინი ყოველთვის კმაყოფილნი იყვნენ. მზეს თუ ხედავს, სინათლეს დაუბრუნება. კიდევ გიბრუნებს ფიზიკურგი. მეც დავბრუნავდი სკოლას. ვერაფერს ვერ ვხედავ. მზეს ხედავდით, მასწავლებელი? მზეს ხედავდი და დამიბრუნესინა. მე ვხედავ მზეს ძალიან მომწონდა, ძალიან საერთოდ ნოდარ-დუმბაძე მომწონდა ძალიან და მასთან მეგობრობდი და უცებ დავჯექით ასე ნოდარ-დუმბაძე და მე და დავწერეთ სცენარი, ასე გადავიღე მე ვხედავ მზეს. იმდენად მეგობრული ურთიერთობა მქონდა ყოველთვის იმ ავტორთან, ვის ფილმსაც, ვის სცენარს ნაწარმოებებს მუშაობდი, რომ ეგეთ საკითხიც კი არ დამდგარა. იღებდა მონაწილეობას, მე სურათების მასაც ნოდარი კადრში არის, იღებს მონაწილეობას იმაში, რასაც ვაკეთებთ, ასე რომ შემიძლია თქვა კიდევ რომ რაღაც ერთად მუშაობდეთ, აი არჩილ სულაკაურთანაც ესე იყო. ამიტომ ეს პრობლემა ჩემთვის არ დამდგარა არასოდეს, რომ შეფასების. ყველაზე დიდი პრობლემები ფერიცვალებას მოყვა. მისთვის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ნამუშევარს. ამავე ფილმთან დაკავშირებული ოფიციალური პოზიციები ასე ჟღერდა. გოსკინოს თავმჯდომარის моадгиле Баскакови იყო ასეთი ესე გამოაცხადა снимать фильм о равнодушном человеке это еще мы можем допустить, а снимать фильм о равнодушном обществе мы не будем.
და ამ დევიზით წარიმართა ეს შეჭრეს ძალიან ბევრი შემაცვლებინეს, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ ვერ გამოვიდოდა ფილმი. აი დიდი ბრძოლა იყო და მერეც აი იმან თავმჯდომარემ კიდევ მითხრა ესეთი რამე. Вот смотрите, человек улетел в космос из Советского Союза, а вы с ним интересуетесь убийством и внутренними переживаниями человека. Он ერთი სიტყვა არ არის გადაჭარბებული მასში, რაცაც გეუბნებით. თუ საბჭოური კრიტიკა ლანა ღოღობერიძის ფილმებს ნაკლებად წყალობდა, სამაგიეროდ რეჟისორის კინონამუშევრებს საერთაშორისო ფესტივალებზე ყოველთვის აჯილდოებდნენ მნიშვნელოვანი პრიზებით. ასე მოხდა რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე შემთხვევაშიც. როცა სან-რემოს საავტორო ფილმების ფესტივალზე გაემგზავრა, თან არავინ გაყოლია. მარტო იყო და ნამდვილად ვერ წარმოიდგენდა, რომ ფესტივალის ჟიური მის ფილმს ასე დააფასებდა. იმ დღეს, როცა უნდა გამოცხადებული იყო პრიზების ამბავი, მირეკავს დირექტორი ფესტივალის ძალიან საინტერესო ტიპი იყო ნინო ძუკელესი, პატარა ესეთი. აი ესეთი მოძრავი რაღაცა სულხად პატარა, ძალიან საინტერესო ტიპი, რომელსაც დაარსა ეს ფესტივალი, საავტორო ფილმების ფესტივალი და დილას გამაღვიძა და ძალიან გამიკვირდა, ვინ მირეკავს, არავინ არ მირეკავდა, რა თქმა უნდა. ავიღე ტელეფონი და გილოცავ რომ შენ მიიღე გრან-პრი, მე უნდა ფრანგულად და ნახევრად იტალიურად, იტალიურად რაღაცებს, ეს რაღაცა გიჟივი და მე ვერც კი იმდენ დავიბენი, რომ ვერც დავუშვი ეს საერთოდ. და მე მითხრა, ოღონდ ვიცოდეო, რომ ეს ჩვენ წესია, რომ არავის არ უთხრა ეს საღამოს გამოცხადდება. კარგი თქო, მე ვთქვი, გაოგნებული ვარ, ჩავედი საუზმეზე და იქ დიდი საზოგადოება, ყველა ფესტივალის მონაწილეები იქ არიან. დავიჯექი და უცებ ხედავ, ჯერ ერთი პოლონელი მეგობარი მყავდა, რეჟისორი ისიქიდან მაჩვენებს ესე, გილოცავ. გამოცებული, ჯერ არც კი ვიცოდი როგორი რა რეაქცია გამეკეთებია. მერე იქიდან ფრანგებმა დამიძახეს, რომ გილოცავ. მერე მთელი დარბაზი, თურმე ყველა მის და მე ამას დავარქვი პრიზი და საიდუმლო იტალიურად, როგორც ფილმები იყო, ხო და ესე იყო ერთი. ჩუმია. თქვი რამე რადი. კეთილი კაცი იყო. ზღაპასტები. ცოლიც კეთილი ყავდა იმ კაცს და შვილებიც. ხო, ერთი ვირიც ყავდა. ვირიც კეთილი იქნებოდა, ვირად რომ არ გაჩენილო. ერთხელ კეთილი კაცი ერთი სოფლიდან მეორეში უნდა გადასულიყო. შეჯდა თავის ვირზე და გაუდგა გზას. ცოტა გზა გაიარა და შეხვდა ერთი მოხუცი. კეთილი იყო, კეთილი კაცი და შესვა მოხუცი ვირზე. ცოტა გზა გაიარა და შეხვდა ერთი ბავშვი. კეთილი იყო, კეთილი კაცი და შესვა ბავშვიც ვირზე. ცოტა გზა გაიარა და ხედავს ის აკლემი წაქცეულა. ტვირთი გვერდზე აგდია. იქვე ლოძზე ზის აკლემის პატრონი და ტვირის. კეთილი იყო, კეთილი კაცი და აკლემი თავისი ტვირთი და აკლემის პატრონი თავისი წრემლებით ვირზე დასვა. ვირი კეთილი კაცის ხელში. რამოდენიმე ინტერვიუ პირად საკითხზე, როგორც თვითონ ლანა და ზაირა არსენიშვილიც ამბობდნენ, რომ
თითქოს ну ჩემზე წერდნენ უკვე იცით სცენარსა და იმდენად რომ თვითონ ეს გმირი ჩემი სახელით იყო სოფიკო სახელიც კი არ შეუცვალეს და უნდა გითხრათ რომ ამ ფილმმა მართლა ძალიან ბევრი სიხარული მომიტანა ლანა ღოღობერიძემ მიუზიკლზეც იმუშავა. ეს იყო აურზაური სალხინეთში, რომლის გადაღებებსაც რეჟისორთან ერთად სცენარის ავტორი და მსახიობები დღემდე განსაკუთრებულად იხსენებენ. მომხიბვლელი იყო თვითონ პროცესი გადაღების. და თან ისეთი მსახიობები იყვნენ ჯერ ქალბატონი ნაძია ხარაძე, ესეთი ადამიანი იყო და ესეთი პიროვნება, იცით რომ მის გარშემო მართლა სულ რაღაც ხდებოდა, ისეთი აი მხიარულება მუდმივი და დღესასწაული და მე სოფიკო ჭაურელი, კახი კავსაძე, გოგი გეგეჭკორი, ბევრი ისეთი ატმოსფერო იყო, ბაუერი, კიკალეიშვილი, ძალიან საინტერესო, ნინო ანანიაშვილი, რომელიც პირველად გამოჩნდა მაშინ ეკრანზე, გეგა კობახიძე, მშვენიერი და მომხიბვლელი ბიჭი სრულიად. ყოველ დღე იყო რაღაცა დღესასწაული, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარდა ერთმანეთი, კარგ დროს ვატარებდით, მაშინ საქართველოს წყნარა და მშვიდად იყო, შორს იყო ჯერ რევოლუციები, ყველაფერი ესა და ძალიან მიყვარს ეს ფილმი, ძალიან მიყვარს. ეს ფილმი გადაიღო მერე, ისე ჯერ იყო ვერისუბნის მელოდიები გიორგიესი და უკვე რამდენიმე წლის 1-2 წლის შემდეგ მე მგონია ეს გადაიღო მერე ეს ფილმი და ეხლა რო უყურებ და რა პატარა რა ახალგაზრდა ვარ, მიკვირს კიდევაც, იმიტომ რომ მაშინ უკვე ვიყავი კარგად წლებში. რო გამოვიდა ფილმი, ვინაღამ რაღაცა ისეთი კრიტიკულად შეხვდნენ, ისეთი გამოსვლების იყო, წერილებიც იყო ისეთი და ეხლა რო უყურებ, მე ძალიან მომწონს, სიამოვნებით უყურებ და სიამოვნებით და ესეც მიკვირს ძალიან, ისევე როგორც ნუშის მიკვირს, რომ რატო უნდა დაეხურათ და რა იყო იქ ისეთი, აი ესეც მიკვირს, რატო აკრიტიკებდნენ ასე, როცა მშვენიერი მუსიკა ანუ და გაბუნია ესი. ძალიან დიდი როლი ითამაშა იურა ზარესკიმ, იცით თქვენ ეს მართლა ესეთი უნიკალური ქორეოგრაფი იყო მაშინ და იმასთან ერთად აქ მუშაობდით, იცით ეს იყო სახელოსნო ჩემი მეუღლის ლადო მესხიშვილის და აი აქ ვდგავდით იმ სცენებს. თელავში ვიყებდით ძირითად სცენებს, იქ ცხოვრობდით ზაირა არსენიშვილის სახლი აქვს, ზაირა არსენიშვილის თელავში მშვენიერი ესეთი ძველებური სახლი და დიდი ძალიან ოთახები. და იმ ოთახებში ხო საერთოდ ავიკელით იგაურობა. ერთი როიალის დგაზი და იქ იყო სულ ცეკვები ისედაც. ხან რეპეტიციები და რეპეტიციების გარდა სულ იყო ცეკვა თამაში.
მსახიობებთან ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა. ასეა დღემდე. ამბობს, რომ ბევრს საინტერესო მსახიობთან იმუშავა, რომლებმაც მის ფილმებში გამორჩეული სახეები შექმნეს. საერთოდ მიყვარს მსახიობი, ძალიან მიყვარს და რაღაც ძალიან განსაკუთრებულს გრძნობ ამ პროფესიაში. ყოველთვის მაოცებს ეს უნარი მსახიობის, რომ იცხოვროს ეს ერთი ცხოვრება კი არა, რომელიც ერთი ცხოვრების ცხოვრება ძნელია და ისინი ცხოვრობენ 100 ცხოვრებას თავის სიცოცხლეში და ეს საოცარი რამ არის, იცით, ეს გარდასახვა და ეს უნარი, რომ შენი თავი წარმოიდგინო სულ სხვად და ის განახორციელა. და იმის გამო რომ მიყვარს მსახიობი, ამიტომ ისინი გრძნობენ ამის ყოველთვის და ამიტომ რაღაც ადვილია ხოლმე ესეთ მუშაობა. შესანიშნავ რეჟისორებთან მიმუშავია, ყველა კარგი რეჟისორი, ვინც აკე არსებობს, იმათან მქონი და არასოდეს არც ერთ რეჟისორთან მე ან კონფლიქტი, ან შელაპარაკება და მით უმეტეს ლანასთან, ახლა ორივე ქალი ვიყავით, გვესმოდა ერთმანეთი, რაღაცა ახლო ვიყავით, იცით, ყველა იმით და ძალიან კარგია. კარგი, რბილი ესმის, არასოდეს არ შედის კონფლიქტში. აი მსახიობს იცით როგორ არის, აი დაღივით ადევს, რომ არის მსახიობი თუ არ არის, იცით. არიან ესეთები მთელი ცხოვრება რაღაცას თამაშობენ და შეიძლება არც სულად, მაგრამ აი მე ვგრძნობ, რომ ეს არ არის მსახიობი. და ესენი ყველა აი მართლა ნამდვილი მსახიობები. ძალიან საინტერესო იყო ახალგაზრდა, მაშინ უკვე ესენი იყვნენ, პატარები იყვნენ, პატარა ბიჭები და გოგოები, 16 წელსები იყვნენ. ლექსო ანუ გოგა ფიფია ისეთი ლამაზი იყო, თვალის მომჭრელად ლამაზი იყო და ეს სცენა თუ გახსოვთ როცა ზღვაში ცეკვავს დაუვიწყარი იყო მართლა. საერთოდ ეს კინოს გადაღება რა არის, იცით, ეს არის მართლა მთელი ცხოვრება. რა მენატრება ცხოვრებაში ეს კინოს გადაღება. კინოს გადაღება და მერე მონტაჟი, კიდე რა მიყვარს რაღაც საოცრად ეს არის მონტაჟი. მაინც მთელი სიცოცხლე იმას ამტკიცებ, რომ ჩემზე კარგი ხარ. ეხლა რა გაგინდა? იმასაც ხო დაუმტკიცე არა? იმას შენ თვითონ დაუმტკიცე. მე იქ არ წამოვალ. ბოდიშს მოვხდი. მეტყვი რომ შენ თვითონ არ იცი ეგ როგორ მოხდი. არ ნახო. როგორ გავხდე კარგი ბიჭია. მეტყვი რომ გიყვარს. ახლა მაგ შენი კეთილშობილება, ლექსო. ხო ხედავ გზიდან ჩამოგეცალე. სესილია იყო სრულიად საოცარი ადამიანი. ნუ არც კი შემიძლია გითხრათ, ცით რა აი რომ დაჯდებოდა, იცით, კადრში რომ შევიდოდა და ყველაფერი თავდებოდა მე გარში. იქამდე იყო ეჭვიანი, სულ რაღაცებზე ფიქრობდა, რაღაც ისა ეშინოდა, სულ რაღაც ისინი ქონდა ცრურწმენები. აი ეს რომ გავაკეთო, რაღაცა მოხდება, ძალიან ისეთი იყო, იცით, ესეთი ტემპერამენტის და აი ეჭვებით შეპყრობილი. აი შევიდოდა კადრში და საერთოდ ეს ყველაფერი ქრებოდა და იყო აი შემიძლია გითხრათ რომ დიადი, იცით? ჩვენ ყველაფერს მოაგვარებთ. ცოტა უხერხული ამაზე ლაბარაკი. მაგრამ შეგვიძენ რომ ადგილსაც კარგს გიშოვითო. ადგილს. ზურა როგორ არის? სცენარი მაშინ დოდო აბაშიძის და სესილია თაყაიშვილის, როდესაც სესილია შვილიშვილი ლექსო მოკვდა, როცა აყავდა ნუში.
და როდესაც აი ძის ეს ორი ადამიანი და ეს დოდო აბაშიძე მოვიდა კიდევ იმისთვის რომ რაღაც სარგებელი ნახოს და რაღაც მოიპოვოს და აი სესილიას დამოკიდებულება მამისადმი და როდესაც მიხვდა რა უნდა მისგან ეს დოდო აბაშიძის გმირს აი ისეთი აი მას ასეთი ციტუსება ესეთი აი ესეთი რაღაცა აღმოხდეს რაღაც ესეთი ჟესტი გააკეთა სრულიად მოულოდნელი და ესე გაჩერდა და ხა წადი მე არ ვიტყვი რომ ლექსო მანქანის ტარება არის მაგრამ ამაში ისეთი რაღაც იყო რომ აი ვინც იდგა აი გადაღების მოედანზე ყველას ცრემლები წასდა იცით ეს ყველაფერი მისი გაკეთებული იყო არა წინასწარ იმპროვიზაციის საოცარი უნარი ჰქონდა სპორტის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს. დღემდე კარგად თამაშობს ჩოგბურთს. ამბობს, რომ სპორტის ეს სახეობა ყველაზე მეტად მოსწონს. სპორტთან ერთად კი ლანა ღოღობერიძე დიასახლისის, ისე როგორც დედის და ბებიის როლებს შესანიშნავად ითავსებს. გადასარევ დიასახლის ნამდვილად ვერ ვიტყვი, თუმცა არის რაღაცები, რაც მიყვარს ისი გაკეთებაც, ისა დაალაგება მაგალითად მიყვარს და რაღაცა გარკვეული კერძების გაკეთებაც მიყვარს და კარგად შემეძლია ნამდვილად ჩვენ ტრადიციული ინგილოური ოჯახი იყო ჩვენი დედაჩემის და ამის და აი ვთქვათ ინგილოური ფლავი ეს იყო ესეთი კერძი რომ ჩვენთან აუცილებლად კეთდებოდა ეს არის წაბლით და ქიშმიში ძალიან გემრიელი რაღაცაა და აი მის გაკეთება ვიცი მაგალითად ძალიან მარტო იმისი არა ბევრი რამისაც სხვისაც მაგრამ ვერ ვიტყვი ხა და შვილებთან ურთიერთობა აი შვილებთან ურთიერთობა კი ეს ჩემი არსებობის შემადგენელი ნაწილია და ამიტომ ძალიან მეგობრული ურთიერთობა მაქვს ჩემ შვილებთან მართლა ეხლა უკვე შვილებთანაც ერთი ჩემი შვილიშვილი რომელიც დიდია 22 წლის არის ჩემთან ერთად ცხოვრობდა სტრასბურგში და ეხლა სწავლობს იქ და იმასთან უკვე ნამდვილი მეგობარი იყო და თან ტენისის მოედანზე ჩემი პარტნიორი ძალიან კარგად თამაშობს და ესე იგი დიდი ეს იყო მისგან ეს ქედმოხრა რომ მე და ის თამაშობდით ხოლმე ტენის და მე ძალიან მიხარობდა ეს ყოველთვის ძალიან მარჯვია და ისეთი მობილური ძალიან ეს ეხლა თამაშობს ტენისს ამ მაშინ არა და მე ვერ წარმომიდგენია რა აი რამე მოინდომოს რომ გააკეთოს და არ გააკეთოს და აი მე მახსოვს თონე ქონდა ჩვენ თელავში ბებია ჩემი აცხობდა ხოლმე ნაზუქებს წინათ ბავშვობაში და ჩვენ ვთქვით რომ მოდი ჩვენც გამოვაცხოთ ხალი ყავდა ესეთი რომელიც გვეხმარებოდა ხოლმე ვერავინი ვერ მიაკრა ლანამა თქვა მომეცითომეო მიაკრა ეს ნაზუქები ისეთი მარჯვეთ ფილმების გარდა დიდი ხმაური ლანა ღოღობერიძის პარლამენტში გამოჩენამაც გამოიწვია 1993 წელს პარლამენტში კენჭი იყარა და დღემდე თვლის რომ ეს მის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ამასთან ყველაზე მძიმე არჩევანი იყო ამ გადაწყვეტილებით მან პრაქტიკულად უარი თქვა საკუთარ პროფესიაზე. თუმცა როგორც რეჟისორი, საპარლამენტო დარბაზსა და გადასაღებ მოედან შორის მსგავსებას ხშირად ხედავდა. ჯერთი ვნებათა ღელვა. აბსოლუტურად იდენტური. მე ხასიათების გამომჟღავნება, ტემპერამენტების შეჯახება. და სადღაც წარმოდგენას ბევრი ვინმე სპექტაკლსაც დგამს ესე იგი შეიძლება წარმოიდგინო როგორც ასეთი ცხოვრებაში გათამაშებული სპექტაკლი და რაც თავი ხასიათების გამოვლენა მართლა ძალიან საინტერესოა ეს პარლამენტში და მე უკვე ევროსაბჭოში იქ კიდე აი ელჩები და ელჩების ხასიათების გამოვლენა შეჯახება ეს ძალიან საინტერესოა დღესაც კარგად ახსოვს ხმაურიანის ხდომები და საზოგადოების განსხვავებული და კრიტიკული დამოკიდებულება მის არჩევანზე რეჟისურიდან პოლიტიკაში მოსულიყო. ამბობს, რომ რასაც აკეთებს კონკრეტულ მომენტში, ის აინტერესებს ყველაზე მეტად. ასე იყო პარლამენტის შემთხვევაშიც.
ჩვენ საზოგადოებას აქვს ხოლმე ესეთი უცნაური დამოკიდებულებები. მაგალითად, ერთ-ერთი ეს არის, რომ რა პოლიტიკოსები არიან ესენი, ვთქვათ, ელდარ შენგელაძე, ჩემზე რეჟისორები არიან და რა უნდათ პოლიტიკაში და ვთქვათ იმათ, ვისაც არაფერი ადრე არ ქონდათ და ვთქვათ ქუჩაში რამდენიმე რაღაცა ლოზუნგი ისროლეს. ისინი პოლიტიკოსები არიან. ეს უცნაური იყო, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა პროფესია, მაგრამ ამავე დროს ქონდა ძალიან დიდი გამოცდილება ცხოვრებისეული და თან ეს რეჟისურა ძალიან ახლოა ყველაფერთან, რაც შეიძლება წარმოიდგინო პოლიტიკასთანაც. გადაწყვიტა პოლიტიკაში ყოფნა, ეს იმისი საქმე იყო, სხვათა შორის რაღაცა პერიოდი მეც მეხვეწებოდა, რომ იქნება შემოხვიდეთ, აი მაშინ დეპუტატად პირველი არჩევნები რო იყო საქართველოს პარლამენტში და ელდარ შენგელა, ელანა რო შევიდნენ, აი მაშინ მეც უნდათ რომ ყოფილიყავი, მაგრამ მე იმ წუთში რაღაცა უარი ვთქვი პოლიტიკას, ალბათ მართალი ვიყავი. მე ასე მგონია რომ მართალი ვიყავი, მაგრამ ლანამ თავისი როლი ითამაშა, რა თქმა უნდა. მოგვიანებით ლანა ღოღობერიძე ევროპის საბჭოში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელი გახდა. შემდეგ კი ევროსაბჭოში საქართველოს წარმომადგენელი. ამბობს, რომ ეს ზურაბ ჟვანიას იდეა იყო. კარგად ახსოვს ამავე ევროსაბჭოში საქართველოს გაწევრიანებაც. ისეთ რა მღელვარე მომენტი იყო ჩვენს ცხოვრებაში და მე ვფიქრობ, მთელი ჩვენი ერის ცხოვრებაში, იცით, აი როდესაც ეს დროშა, როცა ადიოდა, იცით, ჩვენი დროშა გერმანიის და საფრანგეთის დროშებს შუა. და როცა იქ ავიდა ნელ-ნელა, მე მაშინ რაღაცა ესეთ განცდა გქონდა, რომ მთელი საქართველოს ისტორია დავინახე, როგორ მივდიოდით ამ დღემდე, ნამდვილი დამოუკიდებლობის და ევროპული ოჯახის წევრობის დღემდე. აი ეს ის მომენტი იყო. ჯერ კიდევ პარლამენტში ყოფნისას ლანა ღოღობერიძემ ხატვაც დაიწყო, რაც მოგვიანებით სტრასბურგშიც გააგრძელა. ჰქონდა რამდენიმე წარმატებული გამოფენა. მხატვრობა ის მიმართულება იყო, რომლის არჩევის გამო იგი არავის გაუკრიტიკებია. პირველ ეტაპზე ეს იყო ის, რომ რომ აღარ შემეძლო პარლამენტის ზოგჯერ სულის შემკუთველ ატმოსფეროში ყოფნა და ეს მართლა ასე იყო, რაღაცა როცა დაპირისპირება იყო უკიდურესი ჩხუბი, კივილი, წივილი და რაღაცა ეტყობა არ ვიცი. სურვილი იყო რომ რაღაცისაგან განიმუხტო და დავიწყე ხატვა. ეს სულ რაღაცას რას ხატავ, ჯერ ისე მე თან და მე მომეწონა ეს პროცესი და უკვე შევიძინე ესეთი კარგი ფლომასტერები და უკვე ფერადი მებით რაღაცას სულ ხატავდი. ერთხელ მითხა შევარდნაძემ, უბრალოდ მე მგონი ჩემ გამოფენაზე რომ მოვიდე, მაშინ თქვა რომ მაშინ თავმჯდომარე იყო პარლამენტის და მე პირველ რიგში ესე ვიჯექი, სულ გიყურებდიო, რომ ესე რამ როგორ რეალია, როგორ ყველაფერს იწერსო რა ხდება, იმიტომ რომ ეს სულ ესე გამალებით ესე გამოდიოდა, რომ ვიწერი და მე ჩავიხედე და დავინახე, რომ რაღაცები ჯღაბნისა. ეს ჯღაბნა იყო ხატვა. მე ასე მგონია, რომ ხატვა რომ არ ყოფილიყო, ძალიან გამიჭირდებოდა, იცით, ეს რომ ამისთვის რომ არ მიმეგნო, იმიტომ რომ იყო მომენტები, როდესაც მართლა მეგონა რომ აღარ შემიძლია არსებობა და აი ეს რომ შემეძლო რაღაც აი ფერის იცით რამე იცით უცებ აი ერთ ფერს დადები, გახდა მე იმას მეორეს და მესამეს და რაღაცა და კინოს რო ვერ ვიღებდი, რაც თავარია, კინო რო გადამეღო, მაშინ არ დავიწყებდი ხატვას ხატია. მაგრამ რა კი ფილმს ვერ ვიღებდი, აი ამიტომ დავიწყე პრაქტიკულად ხატვა დავიწყე ამიტომ. და მე აი სტრასბურგში რაც კი თავისუფალი რომ მქონდა, აი როგორც კი მთელი შაბათ კვირა საღამოების აი სულ ხატავდი მართლა. და მთელი ერთი ციკლი გამომივიდა, უცებ მივხვდი რომ სულ თბილისს ვხატავ. და ეს იყო ამას დავარქვი მე თბილისის ნოსტალგია. ევროპის საბჭოში ორჯერ იყო გამოფენა, ძალიან ესე ჩაიარა და ამის მაჩვენებელიც აი რომ გაიყიდა სურათები და ეს ახლა ძალიან იშვიათი რამე არის. ფიქრობს, რომ პოლიტიკაში გატარებული წლები მისთვის, როგორც რეჟისორისთვის, ნამდვილად დაკარგულად ითვლება. თუმცა დანაკარგის ანაზღაურებას აპირებს და პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ ისევ ფილმების გადაღებაზე ფიქრობს. ძალიან ცნობილი რეჟისორი არსებობს პორტუგალიელი ოლივეირა, რომელიც საფრანგეთში მუშაობს და 75 წლის რომ იყო,
შეწყვიტა გადაღებები, რაღაც მიზეზი, დაგვიცი რა მიზეზი. 10 წელი საერთოდ არაფერი არ გადაუყია, 85 წლის გახდა, დაიწყო გადაღებები და ეხლა არის 94-95 წელს, ყოველ წელს იღებს ფილმს და ყველა ფილმი არის ძალიან საინტერესო. კანის ფესტივალზე ხდება და არის ერთი ამბავი მის გარშემო და მე ასე ჩემ მეგობრებს ვეუბნები, რომ ეს ჯერ წინა მაქვს კიდე. ოლივერას მაგალითს თუ შეხედე, ისინი მეუბნებიან, მოდი 85 წლამდე ნუ მოიჭდი. ვნახოთ. როგორ იქნება. ლანას უნდა რომ დავწეროთ სცენარი და ეს არის ჯერ ფიქრისა და ლაპარაკის დონეზე და მე აი რუსები რო იტყვა სვაჟდელენიემ жду აი რა მომენტი იცით როცა დადგება მომენტი ჩხუბის და პაექრობის რადგან აი იქ იბადება პაექრობაში იდეა იქ შენდება რასაც მოჰკიდა ხელი ყველგან დატოვა თავისი კვალი ყველგან დატოვა თავისი კვალი და მე მაგალითად ძალიან მინდა რომ ისევ დაუბრუნდეს თავის პროფესიას რეჟისურას გადაიღოს ფილმები გადამიღოს მე რა თქმა უნდა